იცით რა არის იქ რომ ვიყავი ჩემთვის აუცილებელია ყოფნა ადგილზე აი თქვენი ფოტოები გადის ახლა თქვენ თუ იქ არ ხარ პარალელურად დიახ ძალიან ძნელია და რთულია ესა ტელევიზიით ან ნათქვამითაც გაიგო რეალურად რა ხდება ასე შემდეგ იქ ადგილზე ბევრად უფრო ემოციურად დადებითად ვიმუხტებოდი, იმიტომ რომ ძალიან რთული საყურებელია, უკვე ბევრი აქცია გადაღებული წლების განმავლობაში, თუ როიცი რა შეიძლება მოყვეს. თან როცა მშობელი ხარ, განსაკუთრებით კიდე უფრო ემოციურია ამის ყურება. და ამიტომ ჩემი, ასე ვთქვათ, მოქალაქეები ვალი იყო, იქ ყოფილი ვიყავი და სწორფერი გადამეღო. რაც შეეხება მაგ დღეს, მაინც კონდათ პატარა იმედი ნაპერწკალი, აი რაღაცნაირად ყოველას კონდა თითქოს მაინც რაღაცა ბოლო წამამდე რომ იქნებ და იყოს და ეს იყო ძალიან დიდი გულ დაწყვეტა ისე ეს რაღაცა ხო გულის წყვეტა სავით იმაზე რომ აი რაღაც კიდე იმედი რო გაქვთ აი აღარ არის ეს იმედი თითქოს და მაგრამ დღეს ცოტა ძიმე დღე იყო, კი არა, ძალიან ძიმე დღე იყო ის დღე, მაგრამ უკვე დღეს კიდევ უფრო შემართება უკვე გვგრძნობ. აი, ცით სადვიგზენი რაღაც გარდატეხა იმ დღის შემდეგ. ნარიყალაზე როდესაც დავინახე დილით, როდესაც გავიღვიძე და დავინახე გადმოფენილი იყო არა რუსულ რეჟიმს და მივხვდი რომ გრძელდება ეს ყველაფერი და შეიძლება ვიღაცისთვის მაინც აი როდესაც უყურებ ამ ყველაფერს განსაკუთრებით აქციაზე ხო შეიძლება ვიღაცისთვის იყო შენ ნაწილობრივ გეთახმები რომ შოკის მონგრელი შეიძლება იყო ფოტოებზეც ეთყობა ეს ადამიანს ახლა ერთს მაგრამ სხვებიც იყვნენ იქ თუმცა აი მეორე დილას ამ ფოტოსურათმა როდესაც ნარიყალაზე იყო გადმოფენილი ეს ბანერი მერე იქ მაღაზიაში რაც მოხდა და ამას დაემატა შემდეგ აი ხედავთ ხო აი დღეს მაგალითად აეროპორტის ამბავი იქ ქართული ოცნების დეპუტატი იდგა ქუჩაში პროპაგანდისტულ არხს ინტერვიუს აძლევდა და მონა დაუძახა ვიღაცამ და მანქანის სიგნალით გააპროტესტა ასევე ამ დეპუტატის გადაწყვეტილება რომ ხმა მიეცა ეს ყველაფერი რაღაცნაირად თავიდან აზვირთდა თვითონ აი 90 წლებიდან მოყოლებული ვიღებ აქციებს, ანუ ძალიან ბევრი რამე მაქვს, მეგონა მქონდა ნანახი, აი მეგონა ნამდვილად და მაგრამ აი ხო როგორი სულისკვეთებაც არის და რა ენერგიაც მოყვება ამ ყველაფერს. უთხრათ ყოველს აინტერესებს, რამდენი გადაღებული და აბა რა მოხდება თუ არ ვიცი, ეს ბავშვები ახალგაზრდობა ესე რა თქმა უნდა, ისეთი შემოქმედებითი ადამიანები არიან, ძალიან საინტერესო საყურებელია ვიზუალურადაც და ამის მომსწრე რო ხარ, იქ რო ხარ რა და ესე ისე იცვლებათ, ისეთი დინამიკა აქვთ და ისე აძლიერებენ ერთმანეთს თითოეული ამ ქმედებით ეხა რა ჩამოთვალე, რომ ძალიან საინტერესო პროცესი არის ნუ ცხოვრო მიხარია რომ აი აქ ვარ, აქ ცხოვრობ და ამის ესე რა თქმა უნდა რაც შემიძლია გადაღება შემიძლია ანუ ამისი ესე ჩვენება და მაქსიმალურად ვცდილობ ასევე რომ ფოტოებში იყოს ახალგაზრდები ჩემთვის ეს აბსოლუტურად აუცილებელი არის იმიტომ რომ ეს არაჩვეულებრივი კი ესენი არიან არ ვიცი რაღაცა იმდენი რამე ვისწავლე მე პირადად ყოველ ჯერზე ახლა სულ ფიქრობ რომ მე ხარ ნუ ახლა რა უნდა გადავიღო ხო გადავიღე გამორიცხულია ყოველი აქცია ამ ორი თვის განმავლობაში იყო აბსოლუტურად განსხვავებული ფორმები არ მეორდება იცვლება და ამის ყურება არის აბსოლუტური იმის გარდა რომ არის ვიზუალურად საინტერესო სანახავი ამის პროცესის დაკვირვება გახდა ჩემთვის წარმოუდგენლად ლამაზი იყო ყველა ხედით ევროპის მოედანზე რაც ხდებოდა აი წარმოუდგენლად ლამაზი იყო ზევიდანაც გვერდიდანაც იქ ვინც ვიდეგ ყველა მხრიდან მან ბევრი თემა არის როგორ უნდა გადაიღო ზევიდან ქვევიდან თუ რა გინდა რომ გამოაჩინო მაგრამ აი ეს მასშტაბი რაც იყო რა თქმა უნდა ეს საოცრება იყო და მე ვიყავი პირდაპირ იქ უნდა ყოფილ ვიყავი რომ მაქსიმალურად ეს ენერგია რაც ადამიანებს ჰქონდათ ამ დამოკიდებულება კანონის წინააღმდეგ ბრძოლაში ეს აი ენერგია გადმომეცა და ამიტომ იქ დავდიოდი და ყოველას ასე რომ ვთქვათ უყურებდი სახეზე რომ აი ეს და ეს იყო ძალიან საინტერესო გადაღებები და კიდევ ელი საინტერესო რაღაც